A ყველაფერი გაუფერულდა, სიცოცხლის ფერი და კვალი გაქრა, მხოლოდ ჭორვებისგან გაჩენილი ცეცხლი დარჩა. Საკუთარი კერიდან იძულებით დევნილებს დღეს ინდივიდუალური, თუმცა საერთო ტრაგედია ერთიანებთ, ისე როგორც არასდროს ერთად დგანან და მათ გვერდით დგას მთელი მსოფლიო. Სახელმწიფოთა შორისი დახმარების გარდა, ადგილზე სურვილისამებრ სხვადასხვა ქვეყნიდან ჩადიან მოხალისეთა ჯგუფები, მათ შორის არიან ქართველები. ვინაობას შეგნებულად, მათივე უსაფრთხოებიდან გამომდინარე არ ვააშკარავებთ. Უბრალოდ არ შემიძლო რომ გავჩერებულიყავ და გამეგზელებინა ჩვეულებრივი ცხოვრება. Როდესაც აქ ბავშვები და ქალები იღუპებიან სრულიად უდანაშაულო ხალხი. Ეს არ არის მხოლოდ უკრაინის ომი და არ ვიცავთ მხოლოდ უკრაინის ინტერესებს, ჩვენ ასევე საერთო მტერი ყოველს და საქართველოსთვის, საქართველოს ინტერესებისთვის. Ომში წასვლის, უკრაინელების გვერდში დგომის სურვილი ბევრს აქვს. Ეს ყველას გულწრფელი შინაგანი რწმენა და მოტივაციაა. Თუმცა საერთაშორისო თანამეგობრობა ამ დროს განსაკუთრებით ფრთხილობს. მსოფლიოს ლიდერებმა საკუთარი ქვეყნის მოქალაქეებს მკაფიოდ უთხრეს, რომ რუსეთის მიერ უკრაინის წინააღმდეგ გაჩაღებულ ომში მათ სახელმწიფოს ორგანიზებით ვერ გაგზავნის. სახელმწიფო დეპარტამენტმა ამერიკელებს უკრაინაში საბრძოლველად წასვლისკენ თავის შეკავებაც კი ურჩია. Ჩვენ არაერთგზის მოუწოდეთ მათ უკრაინაში წასვლისგან თავი შეიკავონ. Თუ მათ სურთ უკრაინელი ხალხის მხარდაჭერა, არსებობს სხვადასხვა გზა. Მაგალითად, დაეხმარონ ორგანიზაციებს, რომლებიც ჰუმანიტარულ მისიებს ახორციელებენ. Ეს არის ყველაზე ეფექტიანი გზა უკრაინელი ხალხის დასახმარებლად. Analogiuri și narsis poziția de a fixira Japonia, mat cuecana și mohaliset asuris msurvelta didi ricuis miuhedavad. Japoniam Ucrainașim copii japonelebs evacuațiisken moutsoda. Chuen ar gsurs rom japonelebi gaemgzavron Ucrainași ganurchevlad mizezisa. Უცხოური მედია წერდა, რომ გაერთიანებული სამეფოს პრემიერ-მინისტრი უკრაინაში საომარ მოქმედებებში ჩასართავად ბრიტანეთიდან მოხალისეების წასვლას მხარს არ უჭერს. ბრიტანეთის გენშტაბის უფროსი კი ამბობს, რომ ბრიტანელებს იარაღით ხელში ბრძოლას შეუძლიათ, თუმცა ეს არაკანონიერი იქნება. Mesmis ratom grznoben adamianebi taps ase, magram chven gvaqs chvens kveqanashi saertershorizo konfliktebis da mati tsarmartvis shesakheb kanoni. Ფიქრობ ნატოს არც ერთი წევრი ქვეყანა რუსეთთან კონფლიქტში აქტიურად ჩართვის ნაბიჯს არ განიხილავს. Პოლონეთი, მოლდოვა, რუმინეთი ქვეყანათა ჩამონათვალი დიდია. Რატომ ფრთხილობენ მათ შორის ნატოს წევრი ქვეყნები მოხალისეებთან დაკავშირებით? Უფრო მეტი სიცხადისთვის განმარტებას სამხედრო ექსპერტებს ვთხოვეთ. გენშტაბის ყოფილი უფროსი ვახტანგ კაპანაძე გვიხსნის. სახელმწიფოს ესეთი ორგანიზებულად მოხალისეების გაგზავნა, ხო, არის ოფიციალურად ფაქტურად ომში ჩართვა. Ჩამაცვი, დამახურე, იარაღი მომეცი, თვითმფრინავი დამიქირავი და გამიშვი და მე ვიქნები დამოუკიდებელი მოხალისე, ესე არსად არ ხდება და არასწორია. Დრო ერეოდე სახელმწიფო მოწოდება უნდა იყოს სახელმწიფო ნუერევი ამ საქმეში. Სწორედ ამ მიზეზით რუსეთთან კონფლიქტში მყოფი საქართველოს თავშეკავებულია. სხვებისგან განსხვავებით ქართული სახელმწიფო მსურველ მოხალისეებს გამგზავრებისგან თავის შეკავებისკენაც კი არ მოუწოდებს, თუმცა პროცესის ორგანიზებაში მონაწილეობას ვერ მიიღებს. სპეციალისტები განმარტავენ, რომ ეს ჩვენი ქვეყნის მხრიდან საომარ მოქმედებებში ჩართვის ტოლფასი იქნება. მით უმეტეს იმ ფონზე, როცა ჩვენივე ქვეყნის ოკუპირებული ტერიტორიებიდან საოკუპაციო რეჟიმის წარმომადგენლები სიტუაციის ესკალაციის მიზნით ამბობენ, თითქოს საქართველო პროვოკაციისთვის ემზადება. Არც ერთი მოქალაქე არ არის შეზღუდული იმის გამო, რომ თურქეთის გავლით პოლონეთიდან შევიდეს უკრაინაში. სახელმწიფოს პირდაპირი ვალია და მთავრობის პირდაპირი ვალი არის, რომ უზრუნველყოს მშვიდობა და უსაფრთხოება მოსახლეობის. შესაბამისად, ხელისუფლება ვერ იქნება ორგანიზატორი ამ პროცესების, რომ თავიდან ავირდოთ ნებისმიერი ფორმით ესკალაცია მე-21 საუკუნის ყველაზე აგრესიულ ძალასთან. ჩემი თხოვნა არა ეს დასფანდურით გამოცილებას ტელევიზიით დაფიქსირება, სადმე მოდიხართ, როგორ მოდიხართ, თავი დაანებთ რა. ეს მიმართვა უკრაინაში ქართველმა მებრძოლმა ვანო ნადირაძემ გაავრცელა. იმ ფონზე, როცა წინა დღეებში მოხალისეობის მსურველი ქართველების პროტესტი ტელეეკრანებიდან ვიხინეთ, როცა მათ უკრაინაში წასვლა ჩარტერული რეისით ვერ შეძნეს.
Arda Honda politicul mașepa sebe bmaț, gazrebula tu gauazreblat, cuernis interese bis sat in arm de gogans hadebe bma. Me arvici, am asfasit o arașe, rașe urcio, garda galat isa, galat isa cuernis interese bis, galat isa sakartuelos mosahleobis interese bis. Motmena zoapi, retromese, Mihali suplebaci, ulen, samarț, huinue biarian. Certi arța pișire bare, sami saci. Ar zedmetat Helaoba televizie, da, mi scenariu, camere mi scenariu. Era tu pe nacle, ma tikne, pe zapișirebul. Mi si si soț hlistui, da, mi si efecti, ano, mi si soț pe cargiaris, do de sat x apireb, x asu. Ramdenet ori ikneboda moharisete časula ukrainashi sakhmtsipos mkhardacherit an iqo tu ara charteruli reisi sakartvelo ukraina shori shetakhmebuli mitumetes imponze rotsa ukrainidan avia reisebi rusuli sahaero yerishebis gamo versruldeba am kitkhvaze pasuxi mtavari arxis etershi ukrainis elchma gasca. Ასეთი შეთანხმება არ ყოფილა, არის მკაფიო გაგება იმის, რომ მთავრობა და ყველა დანარჩენი ორგანოები არ შეუქმნიან წინააღმდეგობას მათ, ვისაც გამომგზავრება სურთ. Მაგრამ თვითმფრინავის შესახებ არ ყოფილა შეთანხმება. Ეს საერთოდ სხვა ისტორიაა. Არავის არავისთვის არაფერი აუკრძალავს, ეს არასწორი ინფორმაციაა. Am ხელოვნურად შექმნილი დაძაბულობის ფონზე მართველი გუნდი უდიდეს საფრთხეს ხედავს. Გარკვეული ძალების ინტერესს საქართველოს ომში ჩაითრიოს. Ვისაც მართლა აქვს სურვილი, რომ საომარ მოქმედებებში მიიღოს ნაწილეობა მეგობარი ქვეყნის მხარდაჭერის საჭერად, ისინი იქ არიან დიდი ხანია. Ან ზუსტად რამდენიმე საათი სჭირდებათ, რომ ჩავიდნენ, მაგრამ არიან ადამიანები, რომელთაც წასვლა კი არ უნდათ, უნდათ ქვეყანა ჩაითრიონ საომარ მოქმედებებში და თუ ამას ვერ მოახერხებენ, იმიჯი მაინც შელახოთ. Სურვილი, რომ ძალიან დიდია ჩვენი ჩათრევის, ეს გამოჩნდა თუნდაც იქიდან, რომ ორივე დე ფაქტო ამ ოკუპირებული ტერიტორიის დე ფაქტო ხელმძღვანელმა გააკეთა განცხადებები, რომ მათ სრულ მზადყოფნაში მოჰყავთ თავიანთი სამხედრო ძალები და ელოდებიან წუთიწუთზე პროვოკაციებს. არ არის საოცარი, როცა ნაცმოძრაობასთან გაქვს საქმე. Ნაცმოძრაობასთან, რომელმაც პრაქტიკულად ეს 20% ტერიტორიებისა ჩააბარა თავისი ეს დანაშაულებრივი შეცდომების გამო. Არ არის გასაკვირი მაშინ, როდესაც სწორედ ამ ძალას უნდა, რომ ჩვენ ისეთ პროცესებში ჩავერთოთ, რომელიც მოარყევს ქვეყანას და ამავე დროს წინაპირობას შექმნის მათთვის რაღაც პოლიტიკური დივიდენდის მისაღებად. მოგიწოდებთ, აიღოთ იარაღი ხელში და დაცხოთ მტერს. ასეთი უნიკალური შანსი ჩვენ მითუმეტეს როცა ინტერნეტ სივრცეში მსგავსი შინაარსის მიმართვა გავრცელდა, ვიდეო დასპონსორებულია და რეკლამის სახით ძალიან ბევრ საიტზე ჩნდება. Ამ მოწოდების შინაარსის საფრთხეს კარგად აანალიზებენ სამხედრო საკითხზე მომუშავე ექსპერტები. მათთვის საეჭოა ამ ძვირი სიამოვნების დაფინანსების წყაროც. მხოლოდ ფინანსურ ნაწილს რომ დავაკვირდეთ ჩვენ, რა ჯდება ამ რეკლამის განთავსება, მივხვდებით რომ ტყუილად ამ ფულს ჰაერსი არავინ ყრის. Მე ვფიქრობ, რომ აქ არის პოლიტიკური ინტერესი და აქ არის კონკრეტული პოლიტიკური ძალები. ეს არის გამოსაძიებელი, იმიტომ რომ ეს საფრთხეს უქმნის სახელმწიფოს უსაფრთხოებას. Მსგავსი შინაარსის მოწოდება უკრაინიდან უკვე მოვისმინეთ, სადაც რადას დეპუტატი ალექსეი გონჩარენკო ქართველებს სოხუმსა და ცხინვალში ჯავშან ტრანსპორტიორით გასეირნებას გვირჩევდა და გვარწმუნებდა, რომ წართმეული ტერიტორიების დაბრუნების დრო დადგა. Ვისურ საქართველოს საომარ მოქმედებებში ჩართვა ეს რთული გასაანალიზებელი არაა. საქართველოშიც და უკრაინაშიც კარგად იციან, რომ რუსეთს უკრაინის და საქართველოს საკუთარი გავლენის სფეროებად ქცევა სურს. ოკუპანტს, რომელიც უკრაინელი ხალხის წინაშე ჩადენილი მძიმე დანაშაულებისთვის საერთაშორისო სამართლის წინაშე ისევე წააგებს, როგორც ეს საქართველოს შემთხვევაში მოხდა, როცა პუტინს 2008 წლის აგვისტოში საქართველოში განხორციელებული აგრესიის გამო სამართლებრივი ომი მოუგეთ. Проведение специальной военной операции на Украине.